ივანიშვილის გარეშე ასეთი გადაწყვეტილებები არ მიიღება. ქართული ოცნება დაპირდა საზოგადოებას, რომ ჩვენ გვეყოლებოდა დამოუკიდებელი, მიუკერძოებელი მთავარი პროკურორი. რა თქმა უნდა, იმ თავითვე ძალიან ნათელი იყო, რომ ეს იყო სრული ფარსი. ჩვენ ვხედავთ, რომ დღეს წარდგენილი მთავარი პროკურორი ვერ შეძლებს და არ შეძლებს რომ გაემიჯნოს ბიძინა ივანიშვილის პირად ინტერესებს. ამის ილუზია არცერთ თქვენთაგანს არ აქვს. ბიძინა ივანიშვილთან პირადად დაახლოებული ადამიანი, რომელიც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, წარმოადგენდა ივანიშვილს მისთვის ყველაზე მნიშვნელოვან საქმეებში. ბიძინა ივანიშვილისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის თავისი პული, თავისი მილიარდები, ამ მილიარდების შენარჩუნება და ამ კაპიტალის გაზრდა. და სწორედ ამ თემებში მის ინტერესებს წარმოადგენდა ბატონი შალვა თადუმაძე. და ამაში მეთანხმება კიდეც იგი, და როგორც თქვენ ცდილობდით, რომ აგეცილებინათ მისთვის ეს პასუხისგებლობა თითქოს, და ბატონი შალვა სულაც არ უარყოფს ამას. იგი ადასტურებს, რომ მუშაობდა ბატონ ბიძინა ივანიშვილზე, ისევე როგორც ბატონ ბადრი პატარკაციშვილზე, ორ რუს ოლიგარქზე. მომუშავე ბატონი შალვა ვერასოდეს იქნება რიგითი საქართველოს მოქალაქის ინტერესის წარმომადგენელი. გაბატონო თინა, თქვენ აღმოგაჩნდათ კიდევ ერთხელ დემოკრატიის აღქმის განსაკუთრებული და ორიგინალური ლოგიკა. სოფლიოში ყველაზე დაბალ დონედ ითვლება, როდესაც სამართალწარმოების პროცესზე საუბრობენ, ადვოკატის გაკრიტიკება მისი კლიენტის მიხედვით, მისი კლიენტის ვინაობის მიხედვით, მისი კლიენტის მიხედვით დისკრედიტაცია ითვლება ყველაზე დაბალ დონედ. მაგრამ რომელ დისკრედიტაციაზეა საუბარი, როდესაც ყველამ კარგად ვიცით, რომ ბიძინა ივანიშვილის ადვოკატობა 2012 წლამდე პირდაპირ ამ სიტყვის მნიშვნელობით იყო გმირობის ტოლფასი და იყო უდიდესი რისკი. ამას ბევრი ვერ ბედავდა. ეს არის მხოლოდ მადის დისკრედიტაციის საფუძველი რამდენიმე მოწამლული ნაციონალისტვის, რომლებსაც წარმომადგენლად შემორჩით მხოლოდ ორი ადამიანი ამ პარლამენტში. საბედნიეროდ.